That the spades are the swords of a soldier. I know that the clubs are weapons of war. I know the diamonds. მოკლედ, ეს არის გადაღებების პირველი დღე. მივდივართ ცივ წყალაზე. დავიძინეთ გვიან, იმიტომ რომ ვემზადებოდით, გავიღვიძეთ ადრე, გვეძინა მხოლოდ 3 საათი. ამიტომ ცოტა დაღლილები ვართ კოფეინის ქვეშ. აბა, რა ხდება ბიჭებო? გამარჯობა. მიხარ შენ? ლაშიკო. შენ მიხარ? ერეკლე. მე მე ვარ ეგ არ გაარტყობი. მე ვარ ლოკაციის მენეჯერი სხვათა შორის. ვეხმარები ირაკლის და კამერას უყურე ბიჭო. კამერას უყურო? თავიდან დაიწყე. გამარჯობა. კარგად ის. მოკლედ მივდივართ გადაღებებზე რა პირველი დღე. მოგესალმებით, ჩვენ უკვე გავაღეთ ჭიშკარი და სიკვდილის ყველა კარი დავრაზეთ, რადგან სიცოცხლე იმას. Hello ბაბუ. That's not the shape of my heart. მოკლედ, მოვედით ლოკაციაზე. იმ იმედით, რომ მალევე დავიწყებდით გადაღებას და საბოლოოდ გვხვდება როგორი სიტუაცია. უქეიფიათ. ქართველ მამაპაპურ ძალიან საყვარელ ნარწყებს არ გადავიღებ არც ნახმარ ტუალეტის ქაღალდებს. ამას გამოვასწორებთ, ამას დედას უდებ. დამანახე ის რო ენაზე მოხვდა რაღაც. აბა, რას გვეტყვით გადაღების შესახებ ბიჭებო? ძალიან მაგარია. პროსტო ძალიან ცხელა. გამარჯობათ, მიმდინარეობს დაბადების The Burning გადაღება. მოდი ლაშა. ჩვენი მთავარი პერსონაჟი. გამარჯობათ. ლაშას არის შვილი. იმედია ყველაფერი ძალიან კარგი იქნება და მოგეწონებათ რაც მთავარია. და შინაარსს გაიგებთ. ეგ ცოტა რთულია. ცოტა რთულია. განათლების თემაა. დავიწყიო. ხა ჟიგულია. აუ არ გაიარეს რა. მაინც და მაინც იკერებს ხო ნახე. მაგარი კადრი არის ჩართე შენს მომას ვინც ჩართული გაქვს. მაგარი კაცი. ბატონი ჟიგული მობრძანდა. ძალიან მაგარი კადრი არის. მოკლედ მოვდივართ ცივწყალადან, მივდივართ შაორზე. გამოვიარეთ 15 კილომეტრზე მეტი. აი იქიდან მოვდივართ, აი იმ ტყის უღრიდან. შემოუვარეთ ამ გზით და რა შვებით აბა ბიჭებო, დაიღალეთ? არა. ცოტა რა. მთავარია მივიდეთ. Location manager. ობობა დამაჯდა ხელზე. წავედით, აბა გავაგრძელეთ გზა. მე კარგად დასები. მიდი, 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 მიდი. I said I'm running, running for the city. I got the new world in my view. I got the new world in my view. Oh, my journey I pursue. Oh, I'm running, running for the city. I got the new world in my view. They ain't got no muscle, no hustle, no backbone. I stand alone, not tripping. Just saying, I'm different. Ain't hanging on to the coattails of the next man. Passport in my left hand, thinking that you are next. Heck, hope you ain't holding your breath, man. 'Cause I'm out here, I'm hungry. I don't play around, trust me. Ain't had as much drive since my Honda Civic got rusty. And my girl said that she loved me. It's funny, just thinking back. Study hard for that 9 to 5 like I thought it actually be good with that. I was dreaming, still dreaming. Spotlight on me like Willie Beamen. Still performing like Al Pacino. Instagram and tuxedos with my peoples. We growing up, still don't seem like we slowing up. 10 squad, we throwing up every time that we showing up. Get it while I'm living. All I ever hear's the clock tick, tick, ticking. So I'm about my Close enough, you'll notice. Your girl act out. ბუბუს ფიცავ სასწაული. და რა საკაიფოდ გადავარდა. გვანახე აბა რა გჭირს ნიკუშ. რა გჭირს ნიკუშ გვანახე. იცი აი ეს ნახე როგორი გვანახე რა გჭირს ნიკუშ. ექთელი. კიდევ ის რა ჭირს? ერეკლე როგორ ხარ? ესა და სისქი რა ცოტა რა. რავი, არა უშავს. მოკლედ ეგ არაფერი, მთავარია ფილმი კაი გამოვა ამ ჯგუფის. იმიტომ რომ ეს ჯგუფი იყო ნამდვილად მაგარი! რეალური და მაგარი. ძალიან მაგარი იყო ცუდად ავარ. მიყვავს ნიკუშა. აი ის აპს მქონდა გადაღება, აი რამხელა დახრაზე. რა შეიშვა. მიდი. ფრთხილად ბიჭებო, ფრთხილად. ჩვენი ლამაზი მირანდა. ჩვენი ლამაზი ლაშა. ლაშა, როგორ ხარ ლაშა? მიდი, მიდი, მალე, მალე, მიდი მიექნება. ალაჰ აკბარ! ძალიან მაგრები ხართ, ძალიან მაგრები. აბა ლაშა, რას გვეტყვი შენს წყალში შესვლაზე? რავი, ჩემი რა უნდა კი რა გათიშე ერთ წამი. რა ნუ იღე. ნიკა. რას გვეტყვი აბა ლაშას წყალში შესვლაზე? მაგარი. მირანდა? ჰა? დიდი პლასტიკა იყო ამის შესვლა. ფანტასტიკური. Location manager. მაგარი იყო რა იტოფში რა. და პროსტა მცდელობა იყო დახრჩობის რა. მაგრამ ჩვენ ახლა როცა არის საშველი, მაშინ გამოცდება მაშველი და უშველეთ რა. ყველაზე მთავარი ის არის, რომ ლაშამ არ იცის ცურვა და პანიკურად ეშინია წყლის. ხო შეიძლება ამის მართლა. კაი, თავიდან ჩავწერე. Get it while I'm.